თბილისის 20 საჯარო სკოლაში ღირებულებითი განათლების კლუბები ჩამოყალიბდება. პროექტი საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ორგანიზებითა და განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით ხორციელდება. საპილოტედ 20 სკოლა შეირჩა. ახალი პროექტის წარდგინება 25 სექტემბერს საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სტუდიაში გაიმართა. შეხვედრას საჯარო სკოლის დირექტორები ესწრებოდნენ. კლუბები შერჩეულ სკოლებში მიმდინარე წლის ოქტომბრის თვეში ამოქმედდება. ღონისძიების მონაწილეებს სიტყვით მიმართა საქართველოს საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელმა დეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ. მან ახალი პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. შეხვედრას წარმართავდა საპატრიარქოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილე დეკანოზი გურამ ჭარელაშვილი. ღონისძიების ფარგლებში სასულიერო პირებმა და სკოლის დირექტორებმა კლუბების დაარსების სპეციფიკა და გამოწვევები განიხილეს. ასევე დაისახა გეგმა ერთობლივი თანამშრომლობისთვის. პროექტის შესახებ ისაუბრა მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის არაფორმალური განათლების მხარდამჭერი პროგრამის მენეჯერმა ანი კუდუხაშვილმა. განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობით ჩვენ უკვე შეგვიძლია სკოლებში ღირებულებითი განათლების კლუბებში შესვლა და მოზარდებთან ურთიერთობა. ამ ეტაპზე ჯერჯერობით 20 საპილოტე სკოლა შეირჩა, 20 მოძღვარი შეირჩა და იმედი გვაქვს, რომ ეს რაოდენობა გაიზრდება დროთა განმავლობაში და მოხდება გადამზადება სასულიერო პირების და შესაბამისად ნელ-ნელა უკვე მოთხოვნები სხვადასხვა სკოლებიდან იზრდება. მიზანი ღირებულებითი განათლების კლუბისა არის მოზართან კომუნიკაცია, ფაქტობრივად მოზარც მისცენ საშუალება სასულიერო პირებმა, რომ საკითხს, შეხედულებას, ცოტა სხვანაირად შეხედოს, ქრისტიანული კუთხით განიხილოს, ბევრად უფრო შემწყნარებელი იყოს, ბევრად უფრო ქრისტიანული ხედვა იყოს მისი გამსაზრელი, საკუთარ თავთან კომუნიკაციაში, მოყვასთან, სხვა ადამიანთან კომუნიკაციაში, სამშობლოსთან თუ ოჯახთან ურთიერთობაში. ეს გაკვეთილები ფაქტობრივად იქნება ისეთი განწყობისა, სადაც მოზარდს გაახარებენ, გააკვირვებენ, შეამეცნებენ ძალიან ბევრ ამას, რომელიც მას დაეხმარება შემდგომში კარგი ოჯახიშვილი, კარგი მოქალაქე ქვეყნისა და კარგი ქრისტიანი იყოს. ასე რომ ეს პროცესი მადლობა ღმერთს დაიწყო და ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ დიდი მეცადინეობით, ლოცვით, შრომით ჩვენ შევძლებთ, რომ ამ გამოწვევას, რომელიც ჩვენი ქვეყნის თუ ჩვენი ერის წინაშე დგას, მოზარდებისათვის სასიკეთოდ მიეცეს დიდი დასაბამი. ჩვენ შევარჩიეთ 20 საპილოტე სკოლა, რომელშიც გაიხსნება ღირებულებითი განათლების კლუბი და კლუბის წევრები იქნებიან საბაზო საფეხურის მოსწავლეები, მათთვის რა თქმა უნდა ასევე იქმნება სასწავლო რესურსი, რომლითაც ისინი კიდევ უფრო მეტად განივითარებენ იმ ღირებულებებსა და დამოკიდებულებებს, რაც ხელს შეუწყობს პასუხისმგებლიანი მოქალაქეების ჩამოყალიბებას. კლუბის ფარგლებში, ასევე საპილოტე სკოლებში აქტიურად დაიგეგმება სპექტაკლები, წარმოდგენები, დისკუსიები, კონფერენციები. ასევე ბავშვებს თავად ექნებათ შესაძლებლობა, რომ დაგეგმონ და განახორციელონ სოციალური მომსახურების პროექტები და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საფუძველი ჩაეყარა სწორედ ამ 20 საპილოტე სკოლის ერთმანეთთან დამეგობრებისა, პრაქტიკის გაზიარებისა და თანამშრომლობის ფარგლებში და თანამშრომლობით სწორედ აი ამ კლუბების გახორციელებას. დღევანდელ საქართველოში იმდენად რთული ვითარება გაუცხოებისა და ასე ვთქვათ ერთმანეთის მიმართ რთული დამოკიდებულების გამო, რომ აი ეს ღირებულებითი განათლება ყველაზე მნიშვნელოვან და საჭირო პროექტად მიმაჩნია დღევანდელი სკოლისთვის და ბავშვებისთვის და მასწავლებლებისთვისაც. მათი ურთიერთობა, მათი თანამშრომლობა, ერთმანეთის მიმართ კეთილგანწყობა, მადლიერება, პატივისცემა, ეს ის ღირებულებებია, რომელიც ზოგადად ადამიანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ხელს შეუწყობს მოზარდებს შორის კეთილგანწყობის, ემპათიის, სიყვარულის, თანაგრძნობის, ღირებულებების გამტკიცებას, რაც საბოლოო ჯამში მათგან შექმნის ღირსეულ საქართველოს მოქალაქეებს და ეს სამომავლოდ ძალიან წარადგება ჩვენს ქვეყანას, ჩვენს მომავალთაობას და საბოლოო ჯამში ჩვენ მივიღებთ ძალიან ღირსეულ და მშვიდ და მშვიდობიან ქვეყანას, იმისათვის რომ სამომავლოდ ყველაფერი კარგად იყოს ამ ქვეყანაში და ბავშვებისთვისაც იყოს ის ღირსეული მომავალი, რომელიც ჩვენს ქვეყანას ჭირდება.